კი ბატონო, არ არის პრობლემა. ამას მიხედავ. კი, მივხედავ. ნათია ლეთადიანი გადაიყვანეს ადმინისტრაციული წესით, გადაყავთ, დაკავებულია. ისაინ სამგორი, ხო? ხო. რა ვიცი, ხურ კავე. აიღე, აიღე. ისაინ სამგორის პოლიციის განყოფილებიდან არიან გამომძიებლები და ნათია ლეთოდიანი გადაყავთ, ადმინისტრაციული წესით დააკავეს და გადაყავთ განყოფილებაში. არის ნერვიულო, კარგად იქნება ყველაფერი. უთხრა თავის ოჯახის წევრებს, ნათია ლეთოდიანი ეზოში იყვნენ ჩასაფრებულები და ეზოდან წაიყვანეს. ხედავთ კადრებს, როგორ მიყავთ პოლიციისთან. ბატონო? კი, ისაინ სამგორი. რა თუნდა პირიქით?